საღამოშიდობის საქმის კურსი განაგრძობს თქვენს პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც ბექა ვაციკაძე გაუძღვება. გვიყურებთ ტელეპიროზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93 და 500 200 და 8-ზე. ლარის კურსის ცვლილება ემოციური ფონის გათვალისწინებით მოსალოდნელი იყო. ამის შესახებ განცხადება TBC ბანკის გენერალურმა დირექტორმა ვახტანგ ბუცრიკიძემ გააკეთა. ბუცრიკიძე მიიჩნევს, რომ სამომავლო ნიშნულისთვის მომდევნო დღეების განმავლობაში არსებული ტენდენციები იქნება განსაზღვრელი. მე აქ გეტყვით, რომ დღევანდელი ვაჭრობის შედეგად ლარი 4 მიასედით პუნქტით გამყარდა, ანუ 4 თეთრით და 2.82 მიასედი შეადგინა. ეს ალბათ ლოგიკური იყო და მოსალოდნელი იყო ეს ემოციური განწყობა, რაც არსებობდა, მაგრამ თუ შევხედათ პარასკევიდან დაწყებული უფრო ასე ვთქვათ გამყარების ტრენდები არსებობს და ალბათ მნიშვნელოვანი არის აი ეს დღევანდელი და მომავალი რამდენიმე დღის განმავლობაში როგორი ტრენდები დაფიქსირდება. მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძემ TBC-ის აქციების დაგირევება დაიწყეს. ჯგუფის სამეთოყურო საბჭოს თავმჯდომარემ და მისმა მოადგილემ მათ საკუთრებაში არსებული 993,050 აქცია, ანუ აქციათა 1.91% დროებით გაასხვისეს. კვიპროსში რეგისტრირებულ კომპანია Renaissance Securities-ზე კონტრაქტის პირობების მიხედვით ხაზარაძე და ჯაფარიძე აქციებს 2 წლის შემდეგ 2021 წლის 28 იუნის გამოისყიდიან. ამ ტრანზაქციის შედეგად მათ 20 მილიონი დოლარი მიიღეს. აქციათა დროებითი დათმობის შემდეგ მამუკა ხაზარაძის სააქციო წილი 11.99%-მდე, ბადრი ჯაფარიძის წილი კი 6.37%-მდე შემცირდა. ბიზნესმენი ცეზარ ჩოჩელი ქართული ლუდის კომპანიის ქარხნის მიმდებარე ტერიტორიაზე ხელოსნების ქალაქს ააშენებს. როგორც ჩოჩელი BMG-სთან აცხადებს, სამშენებლო სამუშაოები ახლო მომავალში დაიწყება და ქალაქის ოფიციალური გახსნა მომავალი წლის ზაფხულისთვის არის დაგეგმილი. ბიზნესმენის თქმით, პროექტის პირვანდელ ვარიანტთან შედარებით ქალაქის მასშტაბები გაცილებით დიდი იქნება. რაც შეეხება ბიუჯეტს, ჩოჩელის თქმით, საჭირო ფინანსების დათვლა ახლა მიმდინარეობს, თუმცა როგორც ის ადრე აცხადებდა, პროექტზე დაახლოებით 3 მილიონი დოლარი უნდა დაიხარჯოს. ჩვენ გვინდა რომ ნებისმიერ ჩამოსულ ტურისტს კონდეს საშუალება ნახოს თუ როგორ იქცევა ფარდაგი იქმნება თექა, ამიტომ ვქნით ამ უბანს აცხადებს ბიზნესმენი. TBC ბილეთების შეძენის ონლაინ პლატფორმის TicketG საკონტროლო პაკეტის მფლობელი გახდა. TBC ჯგუფმა TicketG-ს 26%-იანი წილი 1 წლის წინ შეიძინა, დღეს კი 55%-მდე გაზარდა. მხარეებს შორის გარიგება TBC-ის გადახდების ბიზნესის ეკოსისტემის განვითარების და რეგიონში ექსპანსიის სტრატეგიას სრულად შეესაბამება. ნათქვამია მათ მიერ გავრცელებულ განცხადებაში შეგახსენებთ, TicketG 2015 წელს დაარსდა და 3 წლის განმავლობაში ბილეთების ონლაინ გაყიდვების 30%-იანი მაჩვენებელი 80%-მდე აიყვანა. ონლაინ პლატფორმის მენეჯმენტი მზად არის მოხმარებლებს სხვა ქვეყნებშიც მოემსახუროს. უახლოეს მომავალში გეგმება უზბეკეთის ბაზარზე გასვლა და ასევე სხვადასხვა ინოვაციური სიახლეები ქართველი მომხმარებლებისთვის. მოგეხსენებათ, რომ ჩვენი მისია და ხედვა არის, რომ ადამიანებს, ჩვენ მომხმარებლებს გავუმარტივოთ ცხოვრება, ხოლო ბიზნესებს, რომლებიც თანამშრომლობენ TBC ბანკთან, მათთვის ბიზნესი გავხადოთ მარტივი და მოგეხსენებათ, TicketG არის ლიდერი საქართველოში, მათი მომხმარებლები თქვათ აძლევთ საშუალებას თავის მომხმარებლებს, რომ მათ გაცლებით მარტივად შეიძინონ თქვათ იგივე ბილეთებით ნებისმიერი მომსახურება და ჩვენი მიზანი არის ამ თანამშრომლობით და პარტნიორობით კიდევ უფრო მაღალ დონეზე ავიტანოთ მათი მომსახურება. ჩვენ გვინდა რომ ამავე დროს განავითაროთ და TicketG-ის აპლიკაცია შევიტანოთ უზბეკეთის ბაზარზე და საშუალო ვადაში მოვიაზრებთ, რომ ამავე დროს აზერბაიჯანის ბაზარი შეიძლება საინტერესო იყოს. TBC-სთან თანამშრომლობა დაიწყო 2017 წელს, როცა მათ მიერ მოხდა TBC-ის მიერ მოხდა 25% წილის ყიდვა. ამ 2 წლის თავზე მოხდა მაშინ დანახული სინერგიების ვალიდაცია და დღეს უკვე სრული შემართებით TBC ხდება საკონტროლო პაკეტის მფლობელი, რაც საშუალებას გვაძლევს დავაჩქაროთ კომპანიის განვითარება, გვეძლევა წოდომა ახალ ბაზრებზე, ფინანსურ მხარდაჭერაზე და ასევე რაც ყველაზე მთავარია, გადახდის ეკოსისტემაში უკვე არსებულ ინსტრუმენტებზე. საქართველოში H&M-ის მესამე მაღაზია იხსნება და ის განახლებულ City Mall საბურთალოში განთავსდება, როგორც BMG City Mall-ის დირექტორმა ლევან მესხელმა განუცხადა. სივრცეში H&M-ის გარდა მსოფლიოში ერთ-ერთი უმსხვილესი დისტრიბუტორი კომპანიის Inditex-ის ჯგუფის ყველა ბრენდი Zara, Massimo Dutti, Bershka, Stradivarius, Pull&Bear და Oysho იქნება წარმოდგენილი. ლევან მესხელის თქმით, City Mall-ის საბურთალო გასაქირავებელი კომერციული ფართების თვალსაზრისით საქართველოში ყველაზე დიდი მოლი იქნება. მისი გასაქირავებული ფართი ჯამურად 60,000 კვადრატულ მეტრს მოიცავს.
მოიცავს, რაც შეეხება საფასო პოლიტიკას, City Mall-ის დირექტორის განცხადებით, გასაქირავებელი ფართების ფასი მისი კვადრატულობის მიხედვით განისაზღვრება და ის $40-დან $120-მდე იქნება. სებმა ლომბარდების რეგულაცია 1 ნოემბრამდე გადაავადა, როგორც BMG-ს ეროვნულ ბანკში განუცხადეს დროის გადაწევის მიზეზი სესხის გამცემის სუბიექტებისთვის ტექნიკური საკითხების მოგვარებისთვის დროის მიცემა იყო, რაც თავად ამ სექტორის წარმომადგენლებმა ითხოვეს. სწრაფი კრედიტის ხელმძღვანელის ვახტანგ გრიგალაშვილის განმარტებით 1 ივლისამდე არსებული ვადა კაბალური იყო, ახალი ვადის განსაზღვრით კი ბიზნესს არა თავისუფალი, მაგრამ კარგი სამუშაო დრო მიეცემა ახალ რეალობაზე გადაიწყოს. ვაჭრობაში ანტიდემპინგური ღონისძიებების შესახებ კანონპროექტი ამ კვირაში პარლამენტში დარეგისტრირდება, როგორც კანონპროექტის განმარტებით ბარათში ვკითხულობთ, რიგ შემთხვევებში დემპინგური იმპორტი აფერხებს ადგილობრივი წარმოების განვითარებას და ამცირებს დასაქმებულთა რაოდენობას, ასევე დოკუმენტის ავტორებს მიაჩნიათ, რომ ამ საფრთხეებს ეს კანონი გაანეიტრალებს. საპარლამენტო განხილვების დაწყებამდე BMG-მ თემა წინა საქმის კურსის გამოშვებაში გახსნა, ახლა კი იურისტი კეთი კვარცხავაა ჩვენი სტუმარი. საღამოშიდოს გაბატონო კეთი, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის პირდაპირ ეთერში. დეტალურად ვერ მოვასწრებთ გაშლას კანონპროექტის მიმდინარე თემებს, რაც არის დემპინგთან დაკავშირებული და რაც წერია კანონში, მაგრამ დასაწყისში მინდა კითხოთ პირველი შეკითხვა, რომ რამდენად საჭიროა ანტიდემპინგური კანონი საქართველოსთვის დღეს ამ ეტაპზე. დღეს არ ამოქმედება, 20-ში იქნება, მაგრამ მაშინ რამდენად საჭირო იქნება თქვენი მოსაზრება როგორია? ზოგადად ეს კანონი რა თქმა უნდა ქართული ბაზრისთვის, ისევე როგორც ძალიან ბევრი ბაზრისთვის, რომელიც მით უმეტეს მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის წევრი ქვეყანაა, საჭიროა, რადგან ეს საკითხია საჭიროებს დარეგულირებას. ადგილობრივ ჩვენ ვიმყოფებით ისეთ ზონაში, სადაც ჩვენს გარშემო არიან ჩვენზე ბევრად ეკონომიკურად განვითარებული ქვეყნები, ბაზრები, რომლებსაც შეუძლიათ ჩვენი წარმოების მარტივად ჩანაცვლება თავისი წარმოებით. დემპინგის გზით და ასე შემდეგ. ჩვეულებრივ კონკურენციაში ჩვენი საწარმოები შედიან, ცხადია უჭირთ ისეთი ბაზრი, ისეთ კონკურენტებთან, თქვათ, კონკურირება, როგორიც არის, თქვათ, რუსეთის ბაზარი, თურქეთის ბაზარი გარშემო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უმკლავდებიან გარკვეულწილად ის მცირე რაოდენობა საწარმოების კონკურენციას, რაც არის, მხოლოდ ანტიდემპინგური კანონი არ არის მოწოდებული ჩვეულებრივი კონკურენციის პირობების შესაზღვრად, არის არასათანადო და არასამართლიანი კონკურენციის შესაზღვრად, როდესაც მაგალითად თვითღირებულებაზე ნაკლებ ფასად, ანუ ისეთ ფასად, რომელიც არ არის სამართლიანი, ვთქვათ, ბაზარზე, ხდება გარკვეული საქონლის იმპორტი. ჩვენ მქონდა შემთხვევები რუსეთიდანაც, სხვა ქვეყნებიდანაც, მეზობელი სხვა ქვეყნებიდანაც, როდესაც ძალიან ბევრი საწარმო ამით ზარალდებოდა, ამიტომ ეს კანონი ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია საკმაოდ და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება მისი ადმინისტრირება. კალბატონკეთი, აი ადმინისტრირების ნაწილში შეიძლება მივიღოთ კარგი კანონი, რომელიც შეიძლება დარჩეს ფურცელზე. ამიტომ რომ არ დარჩეს ეს კანონი ფურცელზე, შესაბამისად ინსტიტუციურად დღეს რამდენად მზად არის საქართველოს, რომ ეს დემპინგის დადგენა მოხდეს. ერთია თქო დემპინგის დადგენა, მეორეა ზიანის დადგენა, რომელიც შეიძლება ადგილობრივ წარმოებას მიადგეს და ასე შემდეგ. ინსტიტუციურად რა ტიპის მოსამზადებელი სამუშაოები გჭირდება, როგორია საერთაშორისო გამოცდილება მათ შორის, რომელსაც თქვენ იცნობთ? ძალიან მნიშვნელოვანია ეს საკითხი, ძალიან სწორი თემა დასვით, იმიტომ რომ ეს ანტიდემპინგური საკითხის გამოკვლევა ხშირ შემთხვევაში ხდება სხვა ბაზარზე, ანუ სხვა ქვეყანაში, როგორ ხდება გარკვეულად ფასწარმოქმნა ამა თუ იმ საწარმოს მიერ. ამიტომ კონტროლი საქართველოს ადმინისტრაციულ ორგანოებს ნაკლები აქვთ, ცხადია, იმ ქვეყნების საწარმოებზე და მათი ფასწარმოქმნის სისტემაზე. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანია სწორი თანამშრომლობის ბატონო მით უმეტეს თუ არასაბაზრო ეკონომიკა თანამშრომლობის მექანიზმების აწყობა იმ ქვეყანს. ცხადია, ნამდვილად და ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია როგორი სახის ინფორმაციას როგორ მივიღებთ და როგორ გადავცემთ ინფორმაციას ასევე მომხმარებლებს. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ქართული საწარმოების ინფორმირება იმის შესახებ თუ რა შემთხვევაში და როგორ ვითარებაში უნდა მიმართონ შესაბამის ორგანოებს, რა შეიძლება მიიღონ აქედან გამომდინარე და რა პასუხისმგებლობა შეიძლება ქონდეთ შესაბამისად. კალბატონკეთი, მოლოდინები ან თქვა ბიზნესის მხრიდან რა ტიპის მოლოდინები შეიძლება არსებობდეს? კიდევ ერთი
ნაწილი, რაც ანტიტემპინგურ კანონს უკავშირდება და ზოგადად მის მოქმედებას, არის საზოგადოების ინტერესებიც, როცა ვსაუბრობთ თქვათ იმპორტირებულ საქონელზე, რომელიც შედარებით იაფია ადგილობრივ წარმოებაზე. კანონში წერია, რომ საზოგადოებრივი ინტერესების გათვალისწინებით უნდა მოხდეს გარკვეული რეგულაციების შემოღება, თუნდაც გარასახის დაწესდება წინასწარი და ასე შემდეგ სპეციალური დემპინგური ტარიფების. ანუ აი ამის გამიჯვნა როგორ შეიძლება მოხდეს სამართლიანად საზოგადოებრივი ინტერესების და ეს არის ცალსახა ინტერესთა კონფლიქტი ამ შემთხვევაში საზოგადოებას და მომხმარებელს რა თქმა უნდა იაფი საქონელი, ანალოგიური იაფი საქონელი, ვიდრე ძვირი საქონელი, მაშინ როდესაც მომხმარებელი არ ფიქრობს იმაზე, ცხადია რა უჯდება მწარმოებელს ამ საქონლის წარმოება, მეორეს მხრივ უპირისპირდება დასაქმებულების ინტერესები, ანუ წარმოების ინტერესები, ქვეყნის საგადასახადო და ძალიან მნიშვნელოვანი ინტერესები. რა თქმა უნდა, კონკურენტული უპირატესობა საბაზრო ეკონომიკის პირობებში ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ არ უნდა დავიწყოთ ისეთი წარმოება, რომელშიც კონკურენტული უპირატესობა საერთოდ არ გაგვაჩნია და თავისთავად იგულისხმება, რომ სხვა ქვეყანაში ბევრად ჩვენზე უკეთეს პირობებში და შეიძლება უკეთესი ხარისხითაც აწარმოებენ იგივე საქონელს. ასეთ შემთხვევაში ჯობია ვეძებოთ კონკურენტულად უფრო, ასე ვთქვათ, თავისუფალი ნიშები, მაგრამ როდესაც ლაპარაკია ასეთ შემთხვევებზე, როდესაც ლაპარაკია დემპინგურ წესებზე, ასეთ შემთხვევაში არასათანადო კონკურენციის პირობებში საწარმოს ჩაყენება მხოლოდ იმის გამო, რომ მომხმარებელმა იაფად მიიღოს ესა თუ ის საქონელი არის იმთავითვე არასამართლიანი. მით უმეტეს ჩვენ ვართ მსოფლიო საავჭრო ორგანიზაციის წევრი ქვეყანა, არ გვაქვს ბევრი ბერკეტი, ძალიან ცოტა ბერკეტი გვაქვს იმისათვის ზემოქმედება მოვახდინოთ ბაზარზე. შესაბამისად ეს ზემოქმედება უნდა იყოს ძალიან გააზრებული და სწორი და მომხმარებელსაც უნდა მიეცეს სწორი ინფორმაცია იმ პლუსების და იმ დადებითი და უარყოფითი მხარეების შესახებ, რაც ახლავს თან ანტიდემპინგური კანონმდებლობის რეალიზაციას. დიდი მადლობა, კეთი კვარცხავა იყო საქმის კურსდომარი, მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისთვის. ნახოთ საპარლამენტო განხილვების წესით პარლამენტში დარეგისტრირეს ამ კვირაში კანონპროექტი, საღამოს შემაჯამო საქმის კურსში უკვე ბიზნეს პოზიციას მოისმენთ ანტიდემპინგურ კანონმდებლობასთან დაკავშირებით. საქმის კურსი ამით დასრულებულია, შემაჯამო გამოშვება შეხვდებით ერთმანეთს დროებით.